ქალბატონო ანა, როგორ ფიქრობ, აი თქვენი შეხედულებით საქართველოს რა წვლილი აქვს შეტანილი მსოფლიო ცივილიზაციაში? სუთავიდან რომ დავიწყო. კი ბატონო. უფრო ღრმად ჩავიდეთ. ვიდრე ჩვენ ვეხებით ქალდეველებს, ვიდრე ჩვენ ვეხებით ეტრუსკებს და პერასკებს, უფრო ღრმად ჩავიდეთ და უფრო სიღრმეში წავიდეთ. კი და უნდა მოგახსენოთ, რომ რაც უფრო სიღრმეში ჩავდივართ, მით უფრო საინტერესო ხდება ჩვენი ქართველების წვლილის დანახვა და ამავე დროს აღწერა და გაცნობიერება ამისი, იმიტომ რომ ეს წვლილი უზარმაზარია. მე მინდა მოგახსენოთ, რომ კონკრეტული ლინგვისტური და კულტუროლოგიური მასალის კვლევის შედეგად ცალკეული ერთეულების, ასე ვთქვათ, მივედი იმ დასკვნამდე, რომ უპირველეს ყოვლისა უნდა განისაზღვროს ის ჩარჩო, რომელ ჩარჩოშიც კაცობრიობა დაიბადა, განვითარდა, მიაღწია ცივილიზაციას და მოვიდა დღევანდელ დღემდე. ეს გარკვეულწილად შეიძლება წარმოვიდგინოთ, როგორც დროითი წრფე, ჰორიზონტალური წრფე, რომლის ერთ ბოლოში მოთავსებული არის თანამედროვე ევროპელის, ანუ თანამედროვე ადამიანის სახე, ეს გახლავთ კრო-მაგნონის სახე, რომლის ძვლოვანი ნაწილები აღმოჩენილი იყო საფრანგეთში, კრო-მაგნონის მღვიმეში და ამიტომ ეწოდება თანამედროვე ადამიანს კრო-მაგნონის ჯიშის ადამიანი და შემდეგ უკვე აი აქედან იწყება გარკვეული პერიოდი, უზარმაზარი პერიოდი, დაახლოებით 30 უფრო მეტიც, ალბათ 30-35 წლის პერიოდი, როდესაც ჩვენ მივდივართ ძველი წელთა აღრიცხვის 6500 წლამდე, როდესაც ხდება ცივილიზაციის საფუძვლების ჩაღრა. სხვანაირად რომ ვთქვათ, აი ამ წრფეს, ჰორიზონტალურ წრფეს თუ გავხედავთ, ნახავთ, როგორც უკვე ვთქვი, ესე იგი ერთ ბოლოში ჩვენ გვაქვს ზედა პალეოლითის პერიოდი, რომელიც თარიღდება 50,000 წლით. თუმცა, უნდა ისიც ითქვას, რომ როგორც მკვლევრები საუბრობენ, იყო ორი ძირითადი ტალღა გადმოსახლების. პირველმა ტალღამ, რომელიც 50,000 წლის წინ მოვიდა ევროპაში, რა თქმა უნდა, ეგულისხმება ევროპის ტერიტორია, მათ შთამომავლობა ვერ მისცეს და შემდეგ უკვე სადღაც 40-დან 35,000 წლის წინანდელ პერიოდში უკვე მოვიდა მეორე ტალღა და ამ მეორე ტალღამ უკვე მოგვცა, ასე ვთქვათ, შთამომავლობა და იქიდან უკვე მოდის კაცობრიობა. აი ამ 35-37,000 წლის წინანდელი პერიოდიდან ძველი წელთა აღრიცხვის 6500 წლამდე ფაქტობრივად ინფორმაცია ჩვენ აი ამ ადამიანებზე არ გაგვაჩნია. ერთადერთი რისი მიხედვითაც ჩვენ შეგვიძლია მათზე ვიმსჯელოთ, ეს არის ის არაჩვეულებრივი მხატვრული ნაწარმოებები, რომლებსაც ჩვენ ვხედავთ ფრანკო-კანტაბრიის მღვიმეებში. ეს ფრანკო-კანტაბრიის მღვიმეებში შემორჩენილ აი ამ ხელოვნებას, ეს იქნება გრავიურები, ეს იქნება სტენსილები, ეს იქნება სხვადასხვა ფიგურები და ასე შემდეგ. ეს სულ ყველა ერთად წარმოადგენს, უბრალოდ წარმოადგენს, შეიძლება ითქვას, გამყინვარების ხანის ხელოვნებას. გამყინვარების ხანის ხელოვნება ფაქტობრივად აჩვენებს, რომ ეს ადამიანები ზუსტად ისეთები იყვნენ ემოციური თვალსაზრისით, ფიზიკური თვალსაზრისით, ფიზიოლოგიური თვალსაზრისით, როგორც თანამედროვე ადამიანი. აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ შევისწავლით კარგად აი ამ ხელოვნების ნიმუშებს, მკვლევრებს მიაჩნიათ, რომ ჩვენ შეგვიძლია საბოლოოდ ამოვიცნოთ, თუ ვინ იყო ის წინაპარი, ის პირველი ადამიანი, რომელმაც აი ეს ხელოვნება დაგვიტოვა. ამ პერიოდს, ესე იგი აი ამ 32-30,000 წლის პერიოდს ჩვენ შეგვიძლია
უწოდოთ გაკულტურების პერიოდი. რატომ? იმიტომ რომ როდესაც ცივილიზაცია უნდა დაიწყოს, ადამიანი როგორც ასეთი გარკვეულწილად უნდა იყოს მომზადებული, თუ გნებავთ შემზადებული, თუ გნებავთ რაღაც გარკვეული ძალიან მარტივი, მაგრამ მაინც მსოფლმხედველობის მქონე, უნდა შეეძლოს რაღაც გარკვეული საქმიანობის ჩატარება. ჩვენ ამისი ნიმუშები ძალიან ბევრი გვაქვს, სხვადასხვა არქეოლოგიურ გათხრებს თუ შევხედავთ და მოგეხსენებათ ახლა Facebook-ი სულ აჭრელებულია ახალ-ახალი მიგნებებით, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ჩვენ ამას ვერაფერს ვერ ავხსნით, თუ ამ არტეფაქტებმა არ დაიწყეს ლაპარაკი. ლაპარაკი კი შესაძლებელი არის მხოლოდ და მხოლოდ დეშიფრირების საფუძველზე. მოდით თუ უფლებას მომცემთ, ჩამოვაყალიბებ აი იმ პრობლემატიკას, რომელიც აი ამ პალეოლითის ხანის, ანუ ზედა პალეოლითის ხანის ეპოქას ახასიათებს. და შემდეგ უკვე რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენ ეს პრობლემები ამოვხსნათ. პირველი ეს გახლავთ ის, რომ აუცილებლად უნდა იქნეს შესწავლილი ის ცალკეული ფიგურები თუ ცალკეული ნახატები, რომლებსაც ჩვენ ვხედავთ აი ამ ფრანკო-კანტაბრიის ტერიტორიაზე. მეორე ეს გახლავთ იმ კომპოზიციების ნახვა და იმ კომპოზიციების დეშიფრირება, რომელიც უკვე ცალკეულ საგანს კი არ წარმოადგენს, ცალკეულ სახეს კი არ წარმოადგენს. ცხოველის სახე იქნება ეს მაგალითად თუ რომელიმე ანთროპოლოგიური სახე, ამას უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს. კომპოზიცია, როდესაც გვაქვს, იქ რამდენიმე სახის გაერთიანებაა და როგორც წესი, რამდენიმე სახის გაერთიანება ყვება ისტორიას, ყვება ამბავს, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენს მეცნიერებს, მე ვგულისხმობ დასავლეთის მეცნიერებს, რომლებსაც ხელი მიუწვდებათ აი ამ საოცარ საგანძურამდე, სამწუხაროდ ისინი ამის დეშიფრირებას ვერ ახდენენ. მე ერთხელ ვახსენე ეგრეთ წოდებული ლაფემე ორენე, რომელიც წარმოადგენს არაჩვეულებრივ მაგალითს კომპოზიციისა, რომელსაც 100 წელიწადია ეჯიკავებიან, თუ შეიძლება ასე ითქვას, დასავლეთის მეცნიერები, მაგრამ ვერაფერი ვერ გაუგეს აი ამ კომპოზიციას და საკმარისია თქვენ იცოდეთ ამირანიანის თქმულებები, რომ მაშინვე მოახდინოთ მისი იდენტიფიკაცია. აქედან გამომდინარე, იმისათვის რომ ამოვხსნათ. აი განუმარტოთ ჩვენ ტელემაყურებლებს, რას ნიშნავს ეს, რომ მეცნიერულ ლექციას ხوار ვკითხულობთ, რომ აუხსნათ, იმიტომ რომ კითხვას ვამენ, რომ რა არის ლაფემე ორენე? ლაფემე ორენე ფრანგული დასახელება არის ერთი პაწაწინა ირმის რქის ნატეხისა, რომელზედაც ამოტვიფრული არის ფეხმძიმე ქალბატონი და ირმის გავა. ამას როდესაც გაშიფრავთ, ეს გახლავთ დალი იმ პერიოდში, როდესაც უკვე სულკალმახმა უნდა მუცელი გაუჭრას და ამირანი უნდა შვას. აქედან გამომდინარე, აი ეს ლაფემე ორენეს გაშიფრვა უკვე თქვენ გეუბნებათ, რომ თურმე ჩვენ საქმე გვაქვს არა ესეთ რაღაც ძალიან არასასიამოვნო ინტერპრეტაციებთან იყო აღნიშნული გრავიურა დაკავშირებული და ეს ასეთი ბოდიში და უხამსი რაღაც სურათის აღწერას კი არ წარმოადგენს, არამედ ეს არის უზარმაზარი თქმულება ქართველების შესახებ, ქართველი ღმერთის შესახებ, მისი ღვთაებრივი დედის შესახებ და მისი უცნობი მამის შესახებ. სხვაგვარად თუ ჩვენ ჩავთავთ ქართველური ენებისა და კულტურის კომპონენტს, აი ამ ფრანკო-კანტაბრიის გამყინვარების
ხანის ხელოვნების ნიმუშების დეშიფრირებაში ჩვენ ძალიან ბევრი აღმოჩენის გაკეთება შეგვიძლია, მით უმეტეს რომ მაშინ როდესაც აი ამ 100 წლის განმავლობაში აი ეს ქალისა და ირმის გამოსახულება სამწუხაროდ ვერ გაშიფრეს დასავლეთის მეცნიერებმა, ჩვენთვის საკმარისი აღმოჩნდა სულ რამოდენიმე საათი იმისათვის, რომ დაგვედასტურებინა, რომ ეს ნამდვილადაც ასე იყო და გეტყვით რატომ. იმიტომ რომ არსებობს კიდევ სხვა ნახატები, გრავიურებიც, რომლებიც თურმე ამირანიანის სხვადასხვა ეპიზოდების განსახიერებას, უბრალოდ ილუსტრაციას წარმოადგენს. ანუ გამოდის, რომ ფრანკო კანტაბრიის გამოქვაბულებში ნახატები რომ არის წარმოდგენილი, ვერ ვიტყვი ახლა რა თქმა უნდა, სულ ყველა ამას უზარმაზარი კვლევა ჭირდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გამოქვაბულია, 200-ზე მეტი გამოქვაბულია და ეს გამოქვაბულები სავსეა ასობით და ათასობით ნახატებით. ნაპოვნია უზარმაზარი რაოდენობის ფიგურები. ამათ სულ ყველას გამოკვლევა ჭირდება, ნახვა ჭირდება, რომ ვნახოთ თუ როგორ ჯდება აი ეს ქართველური კომპონენტი და როგორ დეშიფრირებას აღწევს იგი. ფაქტი ერთია, რომ ძალიან ბევრი ეპიზოდი იქნება, რა თქმა უნდა, ახსნილი ქართულის მეშვეობით, ისევე როგორც მაგალითად აი ეს ლაფე მეორენე, ანუ ქალბატონი და ირემი და შემდეგ არის კიდევ ერთი ასეთი ზუსტად ასევე ლასკო და იმედი მაქვს რომ ლასკოს სახელი მაინც ცნობილი იქნება ჩვენი მსმენელებისათვის. ეს უზარმაზარი გამოქვაბული გახლავთ საფრანგეთში, დორდონეს რაიონში და აქ არის ერთი ვიტყოდი კელიასავით გამოქვაბული. სადამდედაც მისვლა არის კატასტროფიულად რთული და რთული არის იმიტომ, რომ ძალიან ვიწრო კლდის კორიდორები უნდა გაიაროთ და როდესაც იქ მიხვალთ ამ ოთახთან, იმ ოთახში არის ჩასასვლელი. ანუ იქ არის ღრმული, ამ ღრმულში თქვენ უნდა გაძვრეთ, რომ ოთახში მოხვდეთ. არც კიბია, არც არაფერი, ესე იგი იგულისხმება, რომ ეს ოთახი რაღაცა განსაკუთრებულ ასე ვთქვათ, მნიშვნელობას ატარებდა და რა თქმა უნდა არც კიბე იყო არაფერი, დაცული იყო სწორედ ამის საშუალებით, მაგრამ როდესაც ჩავიდნენ და ნახეს, აღმოაჩინეს გრავიურა, უფრო სწორედ არა ეს გრავიურასავით უფრო არ არის, უფრო ნახატივით არის კედელზე, რომელსაც ხსნის მხოლოდ და მხოლოდ ამირანიანის ეპიზოდი და წარმოიდგინეთ ახლა, რომ ეს არის დაახლოებით 17,000, 20,000 წლის წინანდელი ნახატი. რა თქმა უნდა იბადება კითხვა, რატომ უნდა ხსნიდეს ქართველური ფენომენი აი ამ უზარმაზარი ხანგრძლივობის მქონე ნახატს და სურათს. მით უმეტეს რა ახასიათებს, არ ვიცი, სიტყვა ხო არ გამიგრძელდა, რა ახასიათებს აი ამ ფრანკო კანტაბრიის ყველაფერი ეხლა არ თქვათ, ცოტა დრო დაიწყეს. ხო, კი ბატონო, თემა რა თქმა უნდა ძალიან დიდია. მე იცით რისი თქმა მინდა, ეს იქნება აი ცივილიზაციის პერიოდის რაიმე მონაკვეთის, არტეფაქტის, ფენომენის განხილვა, თუ ეს იქნება აი ამ პროტოისტორიის, ანუ აი ეს გამყინვარების ხანის ხელოვნების ამოხსნა, თუ ქართველური ფენომენი არ ჩავსვით, თქვენ ყველგან გზა გეკეტებათ. ხო და ჩავსვათ და მეც მაგის მომხრე ვარ, ქალბატონო ანა, ბატონო გია და ბატონო დავით, რომ ჩვენ ყველგან ქართული ფენომენი თუ არ ჩავსვით, საერთოდ სოფლიოს ცივილიზაციის გასაღებს ვერ მივაკნებთ. ეს ესეა და მაგიტომ არის ზუსტად მოწოდება, რომ დავით, შენთან გადმოვალ. როგორ ფიქრობ, უნდა ისწავლებოდეს თუ არა სკოლებში საქართველოს წვლილი კაცობრიობის ისტორიაში? ბატონო მალხას, მართალი ბრძანდებით, როდესაც ხსენებთ იმ წლებს, საბჭოთა კავშირის დროინდელს 40-იან წლებზეა საუბარი, როდესაც სკოლაში შევიდა მაშინდელი ჩვენ დიდი მეცნიერების ისტორიის სახელმძღვანელო. იქ საუბარი შეეხებოდა რამოდენიმე 1000 წლის წინანდელ ეპიზოდებს ჩვენი ცხოვრებისა და აღნიშნული იყო ისაც თქვენ დაასახელეთ და ბატონმა გიამ დაასახელა ის მოცემულობა, როდესაც პელაზგები არსებობდნენ და კოლხური სამეფო არსებობდა და იბერიული და ეს ყველაფერი ბავშვებს მიეწოდებოდათ არტეფაქტების მითითებით და კიდევ საინტერესო ინფორმაციით. მას შემდეგ გავიდა 80 წელი შეიძლება ითქვას.
ამ პერიოდში სასწაულები მოხდა მეცნიერებაში. აქ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ უდიდესი მეცნიერები ხა ვინც იყვნენ იქ ივანე ჯავახიშვილის გულისხმობ და კიდევ მიხაკო წერეთელის პირველი შრომა შუმერული და ქართული ეს პირველი წიგნები რო გამოდიოდა, ეს მხოლოდ შესავალი აღმოჩნდა იმ დიდ კარიბჭესთან, რასაც ქართული ცივილიზაცია და ქართველური ხალხები ქვია და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ასეთი რამ, რომ არა მარტო ის უნდა ისწავლებოდეს, რომელიც ისწავლებოდა, არამედ მას უნდა დაემატოს უახლესი აღმოჩენებიც. რა აღმოჩენებია? მე მას მოგახსენებთ, რომ ჩვენ არ დაგვაბრალოს არავინ თავი შექება და იმაზე მეტზე საუბარი, ვიდრე სინამდვილეში არსებობს. ჩვენ უნდა ვახსენოთ აუცილებლად ივანე ჯავახიშვილის შემდეგ პავლე ინგოროყვა, რომლის ერთ-ერთ გამოცემაში მეოთხე ტომს გულისხმობ, იქ ეწერა 78 წელს გამოიცა, რომ მას უკვე ამოხსნილი აქვს ხეთების მესამე იმპერიის წარწერები იმ იეროგლიფებით, რომელიც მეგრული, ანუ იმ შემთხვევაში ზანური ენით რო გავაერთიანოთ, ახლა ზანური ენით განიმარტებოდა და ეს ნაშრომი ამ სკოლიოშია მოხვედრილი. ის აღარ დაიბეჭდა კომუნისტების დროს. შემდეგ უნდა ვახსენოთ აუცილებლად ის ადამიანი, ვინც პავლე ინგოროყვას თავის მასწავლებლად უწოდებდა. ეს არის რამაზ პატარიძე. მისი აღმოჩენა ქართული ესომთავრული, თქვენ ტელევიზიით გადის ის ხშირად ქართული ესომთავრული, ეს უკვე აღარ არის საუბარი. შევიდა რუსუდან ძნელაძის გადაღებული ფილმი. თქვენი მხარდაჭერით ხდებოდა ეს ყველაფერი და ეხლა რუსუდან ძნელაძემ საოცარი ფილმები შექმნა და მის გარეშეც საოცარი გრძელდება. ეს მადლობა უნდა გითხრათ, რომ მარტო თქვენ აკეთებთ ამას, ასაც მე ვუყურებ ამ მასშტაბით საქართველოს ცივილიზაციას რაც შეეხება. და მე მინდა ვთქვა, რომ ქართული ასომთავრული ამ შემთხვევაში აღარ არის აქ მითოლოგიური საკითხების განხილვა, რომ შეიძლება სხვადასხვანაირად შეაფასო. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ქართულ ასომთავრულში 35 ასონიშანი, მათი სახელდება გვეუბნება რას? უმარტივესად. პირველი ასონიშანი ან ეს არის შუმერების საღმრთო პანთეონის ერთ-ერთი მთავარი ღვთაება, რომელიც იყო ჯერ ცის, შემდეგ მთვარისა. ეს სინკრეტული ღვთაება არის. ან ქართულ ასომთავრულში მთვარის ფორმას ატარებს. ნახევარმთვარეა. ანით სახელდებულია 21 ასონიშანი, რომელიც მთვარის ფაზების სამ კვირას გვიჩვენებს ჩვენ. შემდეგ ვიცით, რომ შუმერულ მითოლოგიაში მოყოლებული და იქ ნახსენები დჰარ, რომელიც ხარს აღნიშნავდა იმ შუმერებთანაც კი ვიუთითებს, რომ ყავს ზოომორფული შვილი მთვარეს, ეს არის ხარი და ეს ხარი უკვე ხარით სახელდებული კიდევ ერთი კვირა, ანუ მთვარის სრული ხილული თვე ამ შემთხვევაში გადმოცემულია ასომთავრულში. რას ვლაპარაკობ, კაცო? ის რომ შუმერები უკვე აღარ არსებობდნენ ქრისტეს შობის მომენტისთვის, აღარ იყო მაგ შესახებ არანაირი ინფორმაცია, მხოლოდ შემდეგ აღმოაჩინეს ის ფირფიტები, რაც აღმოაჩინეს, ამ დროს როგორ შეიძლება ანბანი შექმნილიყო და შენ გამოგეყინებინა შუმერული მთვარის და შუმერული ზოომორფული ღვთაების ხარის ნიშნები შენს ანბანში. ანალოგიურია ეგვიპტური ცივილიზაციიდან. იქიდან გამოიყენება სახელდება მაგალითად on, ეს ჰელიოპოლისი, on მრგვალია, ბურთია, მას მოყვება შემდეგ დონია, ქალბატონი ანა იტყვის ამაზე ეს დონი რას ნიშნავს საბოლოო ჯამში. ეს მზის უმაღლესი წერტილია, რომელიც ადის თავისი მოძრაობის დროს და რა კიდევ კარგად აჩვენე და კადრი გადაიტანეთ თუ შეიძლება. ხო. ეს ვარ ვანახო ქალბატონანა. და ვიცი როგორც ყველაფერი რას თქვენ გნებობთ. ქალბატონიანა თქვენ ამაზე გესაუბრებათ, მაგრამ აი მე მომეყვარა. კადრი გადმოიტანეთ თუ შეიძლება. ხო. ეს არის დონ, უფრო კარგად კიდე ეს გამოჩნდება. ეს არის დონი, ეს არის მზე, რომელიც ავიდა სულ მაღლა, სხვათა შორის იმ ფილმში თქვენ რომ ახსენეთ ბატონო მალხას, იქ ესპანეთში კანჩო რუანოში რომ ჩავიდა ქალბატონი რუსუდანი, ქალბატონი ანას მიცდება იყო რომ იქ იმ ძველ ტაძარში ქართული დონია საკურთხეველში განთავსებული. კი ბატონო. ასეთი კავშირია წარმოიდგინეთ. ჩვენთან გადის ძალიან ხშირად ეგ ფილმი, ასე რომ ჩვენ მაყურებლებს, მუდმივ მაყურებლებს შეუძლიათ ნახოთ. რას ვლაპარაკობ, რის თქმა მინდა? ქართული ასომთავრული თურმე მოიცავს შუმერული და ეგვიპტური პირველი ორი ცივილიზაციის საღმრთო პანთეონებს. რაე არის ბორჯღალის ფორმის ასონიშანი მე-19 ასომთავრულში, ეს რაე რამზეს რომ ეძახიან. ეს ცოტა სხვანაირი ისტორია, მაგრამ ახლა თავი დავანებოთ. ეს რამზეს აღნიშნავს, ონიც მზეს აღნიშნავს. ჰელიოპოლისი რომ დაარქვეს, კაიროს ადრე ონი ერქვა. ის ჰელიოპოლისად მოიხსენება ბიბლიაში.
როგორ შეიძლება რომ ეს ქართველებს გაეკეთებინათ სულ რაღაც 1700 ან 2300 წლის წინ ეს ჩვენგან წასული ინფორმაცია შუმერებთანაც და ეგვიპტელებთანაც. აქ ლაპარაკი იმაზე კი არა რომ ჩვენ გავეცანით ვიღაც ხურუმი ჩავიდა და იქ მოიხილა და ესენი გაერთიანება არ მომხდარა. ეს იყო ერთიანი ქართული ინტელექტუალური მწვერვალი, რომელიც შემდეგ განაწილდა. სივრცე იყო ეს. სივრცე, რომელიც განაწილდა უკვე შუმერების ცივილიზაციაში და ეგვიპტელების ცივილიზაციაში. რატომ ლაპარაკობ ამას? არის აღმოჩენები, აი რამას პატარიძე ვახსენე მე ახლა. რომელზეც არავინ საკამათო საკრიტიკულ წერილებს არ წერს. არც ერთი მეცნიერი, არც ქართველი და არც უცხოელი. რატომ? ვერ ეწინააღმდეგებიან. ვერ წერს. ვერ ეწინააღმდეგებიან მათემატიკას. ეს მარტო სახელდება კი არ არის. აღმოჩნდა რომ მე-19 საუკუნეში რო აღმოაჩინა გერმანელმა მეცნიერმა რომ თურმე მზეს რომ დედამიწამ შემოუაროს ამდენი წამი ჭირდებაო, ეს ჩვენ ანბანში დებს უკვე. ამ ფილმს თუ უყურებთ, მე რო არ მოვყვე, ამ ფილმში იხილავთ ამ შესანიშნავ ტელევიზიაში. მე ვფიქრობ რომ ტელევიზია ლიდერი ტელევიზიაა და ამაზე უნდა გასწორდეს ნებისმიერი პოლიტიკური მხარის ტელევიზია თუ რა უნდა გაიგოს ქართველმა ეთერიდან. და მადლობა დავით. ამიტომაც ვამბობთ რომ ჩვენ უნდა ვთხოვოთ საქართველოს ხელისუფლებას. საქართველოს ხელისუფლებას ჩვენ შეიძლება მოუწონოთ კიდევ ერთი ნაბიჯი, რომ ბატონ ალიკო ცინცაძეს მათ მისცეს საშუალება და ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში მას ხელისუფლება ნაკლებად ეს უფრო პირადად ბიძინა ივანიშვილის დამსახურება. მაშინ მადლობა უნდა გადავხადოთ იმას, ვინც ეს გააკეთა ამ შემთხვევაში. კათედრა რო შეუქმნეს. კათედრა იბერიული ცენტრი შეიქმნა, იბერიული Iberian Heritage რომ ქვია. ეს პატარა ნაბიჯი არ არის. მე მაქვს რომ უკვე უფრო ორგანიზებულად გაგრძელდება ეს კვლევაზიება, რაც ჩვენ გვესმის თქვენ ტელევიზიიდან. რითი თქმა მინდა, ბატონო მალხას, ჩვენ არ ვლაპარაკობთ მხოლოდ მაგალითად თქმულებაზე, ან შესაძლებლობაზე. აქ ლაპარაკია უმაღლეს მათემატიკაზე, უმაღლეს ასტრონომიაზე, რომელიც ქართველებს გააჩნდათ და ეს აღწერეს საოცარი სილამაზით თავიანთ ანბანში და მოვდივარ სწორედ სწავლასთან. მე რომ სკოლაში ვსწავლობდი 80-იან წლებში, მე სკოლაში მასწავლეს ქართული ასომთავრული ანბანი. ისე მომწონდა კაცო. ქართული გრამატიკაც მომწონდა და ბევრი საგანის მომწონდა და მიყვდა და ყველაფერს ვსწავლობდი, მაგრამ ასომთავრული როგორ შეიძლება რომ ასწავლო შენს მოზარდ თაობას. იგივე უმაღლეს ასწავლებელში ეს უნდა შეიტანო და ასწავლო. რატომ? ის გაიგებს რომ ყველაზე ძლევამოსილი ანბანი, ცივილიზაციის უმაღლესი მწვერვალები ასტრონომიის, მათემატიკის და მთელი ამ წარმოდგენების, რომელიც დაკავშირებულია ძველი სამყაროს პანთეონებთან. ამას რო გაიგებს ბავშვი, ამას რო გაიგებს ახალგაზრდა, მას ის რაც თქვენ ბრძანეთ რომ მაკლია, ის დაუბრუნდება. ეხლა ამის დრო დადგა, ბატონო მალხას. დიდი ენერგიით შეუდგება სწავლას. სწავლა შეუდგება. მსახუროს იმ დიდ ცივილიზაციას, რომელიც ცივილიზაციის წარმომადგენელიც და თავის ქვეყნის მოვლას სხვანაირად დაიწყოს. რა თქმა უნდა. აი ეს არის ჩემი სიტყვა რაც მინდა რომ თქვენი კითხვისთვის გავეცადო. აბსოლუტურად გეთანხმებით. შეიძლება რაღაც დავამატო ხართან დაკავშირებით, მაშინ თუ შეიძლება სურათები ჩართონ, იქ არის მამონტის სურათიაც არის, ასე ვთქვათ, ყველაფრის გარეშე და მამონტი ხართან და მამონტი ხარ. ეს სურათია? ეს არის. ორი უნდა იყოს, ერთ კარგად უნდა ჩანდეს ქართული ასომთავრული. ეს სურათია. ეს არის რუფინაკის გამოქვაბულში ნაპოვნი მამონტის გამოსახულება. მას უწოდებენ პატრიარქი მამონტი იმის გამო, რომ ყველაზე დიდი მამონტის გამოსახულებაა ამ გამოქვაბულში და იქ ძალიან ბევრი გამოსახულებაა და აი ამ გამოსახულებებზე არის გარკვეული გრაფიკული ნიშნები და ეს გრაფიკული ნიშნები თქვენ თუ არ იცით რომ ქართული ასომთავრული ასონიშნების გრაფიკა რანაირია, მას ვერ მიხვდებით რომ ასეთია. აი, როდესაც დააკვირდებით, პირდაპირ ქართული ასომთავრული ხო, აი მანდაც ჩანს და თუ შეიძლება სურათი ისევ დააბრუნეთ, იქ ჩანს რამოდენიმე ქართული ასომთავრული ხარი, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს შეცდომით დაწერილი არ არის. ერთი რამეც მინდა აღვნიშნო, როდესაც გრაფიკულ ნიშნებზე მიდის საუბარი, იცით, შეიძლება იყოს შემთხვევითი რაღაც ხაზების გადაკვეთა და შეიძლება იყოს მიზანდასახული. ხარის გრაფიკა ისეთია, რომ ეს შემთხვევით ვერ იქნება. ეს აუცილებლად უნდა მიზანდასახულად გააკეთო, იმიტომ რომ რამოდენიმე ხაზის
გადაკვეთა უნდა გააკეთოთ და თქვენ თუ ეს არ იცით როგორ უნდა გააკეთოთ, რომ ის ხაზი, ვერტიკალური ხაზი, ბუნის ხაზი უნდა შუაში მოათავსოთ, თქვენ რა თქმა უნდა ამას ვერ გააკეთებთ და აი ამ ნახატზე არაჩვეულებრივად ჩანს რა ქვია ეს 3 ხარია და 4 ხარია ფაქტია 4 ხარია და ერთიც არის იქ ოღონდ ის არის მეხუთე მეცით სამკუთხედის ფორმის მქონე, მაგრამ ეს ჩვენთან არ არის ასეთი ხარი ჩვენთან ქართულში არ არის, ეს უფრო შუმერულში და მე შუმერულში უფრო არა, უფრო ჩვენ გვაქვს აი ანბანურ დამწერლობაში, სხვადასხვა ანბანურ დამწერლ ლათინურშიც კი ჩვენთან არ არის. ანუ რაღაცა გარკვეული გრაფემა ჩვენ არ გვაქვს ვარიანტი, იმიტომ რომ ის მიცემულია, ხოლო დანარჩენი გრაფემები ჩვენ გვაქვს და ეს რუფინაკის გამოქვაბული არის 28,000 წლის წინანდელი. ეხლა მე თქვენ გეკითხებით, ქართული ასომთავრული ასონიშანი ხარი არის უკვე რამდენი 1000 წლის გამოდის, ხო? თავისთავად გამოდის მხოლოდ 28,000, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ქართველი პალეოგრაფების მიხედვით ქართული ასომთავრული შეიქმნა ერთხელ და ერთჯერადად. რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ ერთხელ დასხდნენ მოხაზული, ანუ გრაფიკული სისტემა შეადგინეს, მისცეს მას თავისი მნიშვნელობები და დატოვეს ასე. ეს კი იმაზე მიუთითებს, რომ ქართული ასომთავრული ანბანი მაშინ როდესაც ჩვენ აქ უკვე ხარი ვნახეთ, ხო? ამ მამონტის გამოსახულებაზე, ეს იმას ნიშნავს, რომ 28,000 წლის წინ ქართულ ასომთავრულ ანბანს ფაქტობრივად უნდა ეარსება. ეს რომ მართლაც ასეა, მე მაქვს პირადად ნაპოვნი. ოღონდ ეს უკვე სხვა გამოქვაბულის კენჭებზეა დახატული სხვადასხვა ქართული ასომთავრული ასონიშნები, მაგრამ რა თქმა უნდა, აქედან შორიდან მათი კვლევა ძალიან ძნელია. ეს უნდა ადგილზე მიხვიდე, ადგილზე უნდა შეისწავლო და აქ რა თქმა უნდა, ყველა უნდა დაგეხმაროს კიდევაც, იმიტომ რომ ჩვენი კაცობრიობის ისტორიაცა და შემდეგ უკვე ცივილიზაციას ისეთი მარტივი არ არის, როგორი მარტივი სახეც აქვს მას დღევანდელი მეცნიერების საფუძველზე. იგი გაცილებით უფრო ლამაზია, გაცილებით უფრო მომხიბვლელია და რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო რთულია, ვიდრე ჩვენის დღეს წარმოგვიდგენია. და ფაქტი, რომ 28,000 წლის წინ ჩვენ ხარი ზუსტად ისეთივე ფორმით გვქონდა, როგორც ეს არის დღეს. ეს ქართული ანბანისათვის არის, არ ვიცი, ამაზე უნდა ყველა ყიროდეს და კიოდეს და ეს საოცარი რაღაც არის, იმიტომ რომ ადამიანი არ არსებობს, ესე იგი, კრომაგნონი ჩვენნაირი ადამიანი დაბადებული არ არის, ჯერ ვერც კი დადის ფეხზე წესიერად და იქ ანბანური სისტემა გაქვთ. ეს უზარმაზარი რამ არის. ეს მინდოდა დამემატებინა უკაცრავად. ქალბატონო ანა და ამასთან ერთად დავამატებ, რომ როცა კითხვას ვამენ ხოლმე, რომ ესპანეთში კორი და ხარებთან ჭიდაობა, იქ ორი იბერია, როგორ არის დასავლეთი სიბერია და აღმოსავლეთი სიბერია, სადღაცა მოვკარი თვალი, რომ თურმე იბერია ნიშნავს, რომ წყლის იქითა მხარეს. რაც სრული სიგიჟეა ახლა, რაღა მაინდა-მაინც იბერია და არ გვეს წყლის იქითა მხარეს, ხო? ანუ რა გამოდის, რომ ის ხარები, რომლებიც იაზონს ყავდა სამწყემსად და იაზონს უნდა დაემარცხებინა ხარები და ესპანეთში კორი და დაახლოებით ერთი და იგივე სპორტის სახეობა. კი, რა თქმა უნდა. ესეა თუ რამე? კი, ასეა. და თანაც ის ხარების სპილენძის. აგერ ჩვენი მეგობარი სვამს ესეთ კითხვას. მოვისმინე რომ ჩვენი ხალხი აბრამის ხალხზე ძველია, მართალია? თუ იციანო? ხალბატონო. იცით რა, თუ შეიძლება აბრამის საკითხს დაუბრუნდები. 2024 წელს მე გამოვეცი წიგნი, ეს წიგნია, ინგლისურად წერია, ინგლისურად არის გამოცემული და ქვია, ქართულად ვეტყვი ამას, მესხების დაუწერელი ისტორია. და სადაც მაინტერესებდა უშუალოდ
მესხი გვარის წარმომავლობასა, როდის იყო პირველად მოხსენიებული და ასე შემდეგ. ამან ჩამithრია წამიყვანა და მიმიყვანა რა თქმა უნდა შუმერში. და კიდევ უფრო შორს, იმიტომ რომ ჩვენ მივედით უკვე ცივილიზაციის დაწყებს, უბრალოდ დამწერლობის დაწყების პერიოდთან. ეს არის გვიანი ურუკის პერიოდი. ძველი წელთა აღრიცხვის 3300-3100 წელი. და ნახეთ რა ხდება. შუმერთა მეფეთა სიაში ნახსენები არის ერთ-ერთი მეფე, პირველი დინასტიისა ქალაქ ურუკის, სადაც აღმოჩნდა ეს სადამწერლობო ნიშნები. ამ პიროვნების სახელი ჩვენი გაგებით სახელი არ იყო. ეს იყო ინფორმაცია, რომელიც გასაღების სიტყვების მეშვეობით იყო ჩაწერილი. ეს, როდესაც დავიწყე მისი კვლევა, აღმოჩნდა, რომ ეს იყო სამსართულიანი, სამფაზიანი კოდი სიტყვა, ეგრეთ წოდებული სრულყოფილი კოდი შენონის ტერმინოლოგიით. მე შემიძლია ეხლა ეს არ ვიცი რამდენად გამოჩნდება. ეს არ გამოჩნდება. შემდეგ გადაცემისთვის შევეცადოთ, რომ ეს ყველაფერი მოვამზადოთ. ხო. თქვენ ახსენით უბრალოდ რა. ხო, საქმე იმაშია, რომ ეს სახელი მესკი აგაშერ 6 ლოგოგრამისაგან შედგება, ანუ 6 სადამწერლობო ნიშნისგან, რომელიც იკითხება, როგორც ამ 6 ლოგოგრამის საფუძველზე და იშიფრება როგორც გმირი ამ ქვეყნისა, რომელმაც შუმერში დააარსა სოფლის მეურნეობა, მესაქონლეობა და ეს იყო სიცოცხლის ხე. აი ეს იშიფრება პირველ საფეხურზე 6 ლოგოგრამაში. შემდეგ უკვე ხდება გაშიფრვა ორ-ორი ლოგოგრამის საფუძველზე. მეორე ფაზა, ანუ მესკი მოდის, რაც უშუალოდ მესხია უკვე. აგა შეერ უკვე მოდის მეორე. აი ასე ორ-ორი ლოგოგრამის საფუძველზე, როდესაც გაიშიფრა ეს სახელი, იქ უკვე აღმოჩნდა მისი წარმომავლობის მაჩვენებელი ინფორმაცია. მაგრამ ყველაზე საინტერესო იყო ის, რომ მესამე საფეხურზე ეს სახელი, ეს მესკი აგაშერი, იკითხებოდა როგორც კი-აგა. რა არის ეს კი-აგა? ეს კი-აგა არის შუმერულად სიყვარული, მაგრამ საბას უწერია, რომ ეს უпростоრად ეს არის ქართულიდან მომდინარეობს ეს კი-აგა ეს სიტყვა, ეს გამოკლეული მაქვს და მომდინარეობს ქართული სიტყვიდან წიაღი. და საბას უწერია, რომ წიაღი იყო აბრაამის სახელი. ასე აქედან გამომდინარე, აქ უკვე ირკვევა, რომ სადღაცას 3500 წელს ძველი ურუკის პერიოდში მესკი აგაშერის ურუკის პირველი მეფის სახელ ინფორმაციაში ჩადებული იყო ინფორმაცია, შეტყობინება ვიღაც აბრაამის, უпростоრად აბრამი წერია, ვიღაც აბრამის შესახებ, რომელიც იყო წიაღი. ანუ იყო ძალიან დიდი სიღრმის მქონე, ანუ დიდი წარსულის მქონე პიროვნება. და შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ აბრამი გაქვს ჯერ კიდევ შუმერული ცივილიზაციის დასაწყის ეტაპზე, უკვე ბუნებრივია ისმის კითხვა, რომ შემდეგი უკვე განვითარება აი ამ ისტორიული მსვლელობისა, ხო, იგივე ნებისმიერი ერის და მათ შორის, რა თქმა უნდა, ებრაელთა ერისა, რომლის მამამთავრადაც აბრაამი ითვლება, რა თქმა უნდა, ეს რაღაც წინასწარმეტყველური ინფორმაციის აღსრულებას უფრო გავდა, იმიტომ რომ შუმერებს ესით არ უნდა სცოდნოდათ, რა თქმა უნდა, აბრამის გამოჩენა და ეს კი ნამდვილად არსებობს. ანუ რაღაცა გეგმასავით ქონდა, ჩემი შეხედულებით არსებობდა რაღაცა სისტემა, ინფორმაციული სისტემა,
რომლიდანაც ეს ჩვენი ხელდასხმული სწავლულები იღებდნენ ხოლმე აი ამ კოდ გასაღებებს და მის საფუძველზე ახდებდნენ ინფორმაციის გადმოცემას და ერთ-ერთი სახელი არის მესტი აგაშერი. მიუხედავად იმისა, რომ კიდევ არის 5 განსხვავებული მესხი მეფე, სულ ყველა პირველი დინასტიის, ანუ ცივილიზაციის დამაარსებელი ეპოქის მეფეები. და ალბათ მათ შორის მე სხვაც ბევრი საინტერესო გამოჩნდება, მაგრამ აი აბრამი კი ნამდვილად იქ უკვე ფიგურირებს ძალიან დიდ სიღრმეზე. შუმერში უკვე ცნობილი იყო აბრამი. რა სიტყვი ბატონო და ბატონო მალხას ერთ ლირიკულ გადახვევას გავაკეთებ ისტორიისა, როგორ გავიცანი ქალბატონი ანა. კი ბატონო. თქვენ ახლა კარგად იცით ეს ძალიან ქალბატონი რუსიკოსაგან რომ რამას პატარიძესთან ჩვენ ბოლო 10-15 წელი მეგობრობდით რა. ერთად ვიყავით. აქტიურად ყოველდღე ერთად ხო, ჩვენ სამი ადამიანი ერთად მოკლედ ვარსებობდით შეიძლება. და მაშინ უფრო ახალგაზრდა ვიყავი, ახლა კაცმა რა თქვა, გავიდა 20 წელი გავიდა იმის მერე და ეს ბავშვური კითხვები მიშდებოდა მის წინც რო ეცნობოდი და ერთხელაც ვკითხე, ბატონო რამას მეთქი, თქვენ ახლა ბრძანებთ რომ ფინიკიურია დედაანბანი და მერე მოდის სამი ხაზი, აღმოსავლური, დასავლური და ქართული. ხო და როგორ შეიძლება მეთქი კაცო რომ 22 ასონიშანი აქვს ახლა ფინიკიელებს და ჩვენზე წინ იყო. ხო, ჩვენ შემდეგ ამ 22 დავამატეთ კიდე რამდენის დავამატეთ და გამოგვივიდა ისაც გამოგვივიდა მეთქი, რაც ახლა მოვყევი კიდე სამგადაცემაში. არ გამსაპასუხე. ნუ ახლა იმ ხელაკაცია იმდენად ბუმბერაზე ადამიანია რომ მას მეჩა ეკითხები და გავიდე 1 2 3 4 თვე და კიდევ ვკითხე იგივე კითხვა. კიდე არ გამსაპასუხე. არა და პასუხები ქონდა იმისადამ ტრისას რა მოკლედ რას კი რამე იყო მოკლედ პასუხის გაცემა კი იცოდა. კიდე გავიდა ერთი პერიოდი. აი ნახევარი წელი და კიდევ ვკითხე. კარებთან გამოვდიოდი. ვკითხე არ მიპასუხა კიდევ რა. კარებთან გამოვდიოდი და შევიდა აი ეს წიგნი გამოვიტანა და მომცა. ეს არის ანა მესხის ქართულ, შუმერულ, ეგვიპტური ლინგვოკულტუროლოგია. და წამოვედი რა. წავიკითხე და როგორც ყველა წიგნი ქალბატონი ანას იგივე რამაზისი კიდე ასეთი ხალხისა ვინც არიან, გამოუგნებელი წიგნებია ყველანი და მათ შორის ესეც. და მივედი მე რამასთან მე ვუთხარი რომ ბატონო რამას მეთქი დიდი მადლობა მეთქი ეს წიგნი მომეც ყველაფერი და მოკლედ ეხლა ამასო თავი დავანებოთ ამ წიგნის შემდეგ აღმოვაჩინე საცხოვრობდა ქალბატონიანა ხალხ ადამიანი ფიქრობ კაცო ეს წინა საუკუნეში იყო რომ საუკუნეში იყო და კიდევ უკვე ამ საუკუნეში იყო 21-ში და შემდეგ საუბრობთ მაგრამ ახლა მთავართან მოვდივარ თქვენ კითხავს მინდა რომ კიდევ სხვანაირი პასუხი გავცეთ კი ბატონო დიახ რამაზის პირველ შრომებში ფინიკიური იყო დედაენა. შემდეგ ის ქალდაველებამდე გავიდა, ანუ მე-4 საუკუნე, მე-5 საუკუნე იყვანა მე-6 საუკუნემდე. ივანე ჯავახიშვილს მოგეხსენებათ ქართული ასომთავრული ასე აქ აღწერილი რომ ეს როგორც მონუმენტური კაპიტალური ასონიშნები შეიძლება შექმნილი იყო მე-7 ნუ შეიძლება უკიდურესი მე-8 საუკუნეში ძველი თათარიღის. და რამაზიც მიყვებოდა მოკლედ ივანე ჯავახიშვილს. ბატონი რამაზი გარდაიცვალა. გამოხდა რამოდენიმე წელი და აი შეიძლება ითქვას რამოდენიმე თვის წინ ეს ქალბატონმა ანამ პირველად გააჟღერა მე მგონი მომენტში აღმოაჩინა 1 წლის აღმოჩენა შეიძლება იყოს თან 2 წლის არ უმეტეს რომ ქართულ ასომთავრულ ანბანს ამთავრებს ჯან ასონიშანი ეს არის უნიკალური იმით რომ დიაგონალებითაა გამოსახული ჯვარი და როგორც ყველა სხვა ანბანში აღმოსავლურიშიც და ყველაშიც იქ ასეთივე ჯვარი ხან დიაგონალური ხან ვერტიკალური ჰორიზონტალური ამთავრებენ ანბანს როგორც ასეთს მწკრივს და ეს ჯანი უნიკალურია 55-დან და აღმოჩნდა რომ ამ ჯანის გადმოტრიალებით ჩვენ ვიღებთ ფინიკიური ანბანის პირველ ასონიშანს ეს ალეპია უკვე გინდა გადმოატრიალე გინდა შემოატრიალე შენ იღებ ალებს და ეს უკვე მითითებაა რომ ასეთი პრინციპი ეს უზარმაზარი აღმოჩენა აი რამაზის აღმოჩენა ჩემთვის უპირველესია და მე ვლაპარაკო ამ შემთხვევაში ისაც მტკიცდება აქ ლაპარაკი დამტკიცებაზეა ლაპარაკი ნებისმიერი აღმოჩენის ეს უნდა იყოს დამტკიცებული პრაქტიკულად მტკიცდება რომ ეს ასონიშანი უკანასკნელი ასონიშანი ხდება ფინიკიელების მთელი მსოფლიოს დანარჩენი 13 ანბანის დედა ანბანის
დასაწყისი ეტაპი და ეს ყველაფერი ასე გრძელდება. ასე რომ პასუხი ასეთია, თვითონ ა ブラ ამი რა თქმა უნდა ისემიტი იყო, ეს აკადელების და შუმერების შეწყმის შედეგად წარმოშობილი ხალხი არიან, რომელიც ცხოვრობდა ქალდეას ურში. ეს ური არ არის შემთხვევითი სიტყვა. მე ურზე ერთ დავამატებ ბატონო მალხას, ეს მრავალი მეცნიერისგან ამოკითხულია. ჩვენ მთელი მსოფლიო გვეძახის ურს და ჩვენ წარმოდგენა ამაზე არ აქვს. დავიწყოთ სომხებისგან, ეს პატივცემული მეგობარი ხალხია ჩვენი, ვრასთან, იგივე ურასთან, ჩვენ ურასთანა ვართ. ამ ურიდან მოდის ჰური, გური, ეს გურია, ეგურისი, იგივე ეგრისი, აქედან მომდინარეობს. არაბებმა ისო კარგად ვერ გამოთქმეს, ჩვენ დაგვარქვეს სპარსელებმა გურჯი და არაბებმა ჯურზი, ეს გურზი, ჯურზი, ყველაფერი გადადის გრუზიაში და ჯორჯიაში და ყველაფერში. ჩვენ ყველა გვიწოდებს ურს და ეს ური ქალდეას ური, ქალდია კიდევ არის ის სიტყვა, რომელსაც ჩვენ თავს ვეძახით. ქალდ იგივე არის ქართ. ბატონმა მაგიამ აღნიშნა ეს პავლე ინგოროყვასთან და კიდე ივანე ჯავახიშვილთან არის ამოკითხული ეს ყველაფერი. ეს პავლე ინგოროყვა ძალიან დიდია. აქ ესე არ შეიძლება მართლა მეგიასთან ეხლა მოვდივარ შესაბამისობაში ვთქვათ ესე. პავლე ინგოროყვა უზარმაზარი მოვლენაა საქართველოს მე-20 საუკუნეში. დამოუკიდებლობის აკზე ხელმომწერია, აჭარის დანარჩუნებაშია კიდე მას თავისი წვლილი, არანაკლები ვიდრე ბევრ სხვას იმ პერიოდში, მაგრამ ეხლა მას თავი დავანებოთ. ა ブラ ამი იყო ქალაქიდან, რომელსაც ქვია ურქაშდიმ სემიტურ ენაზე, ურხალძეისკი სლავურ ენებზე, ურქალდ ეს დასავლურ ენებზე და ურქართია ის საბოლოო ჯამში. ჩვენ ვართ ყველასთვის ურად წოდებული ერი და ჩვენ თავს ვეძახით ქართს. აი რომ წარმოვიდგინოთ, ა ブラ ამი ამ ქალაქშია დაბადებული. ხევსურები საიდან არის? სურ ნიშნავს ეს ლაზურ ენაზე ნიშნავს სურ ხალხის გაერთიანებას შეიძლება თქვა მაგალითად მგლების გაერთიანება ჯოგზე რაღაცა მოიტანო ამიტომ სური სუფსა იგივე სურფსა შემთხვევითი სახელი არა ასურ იგივე ასურეთი და ეს აშურ და ასე შემდეგ ეს შურ ხაშური და სურამი ეს შემთხვევითი არა ანუ სურა სუფსა მდინარე, რომელიც სურებიდან მომდინარეობს, აი ეს სურ, ხაშური და სურამი ეს ტერიტორია და ხევსურები, ეს ხევის სურები არიან ესენი. ეს მე მხოლოდ ეტიმოლოგიურად შემიძლია დავაკავშირო ერთი მეორესთან და ამას არ შემიძლია რომ მივცე შინაარსობრივი განმარტება. რაც არ ვიცი, შემდეგ იმას არ ვლაპარაკო, მაგრამ შინაარსობრივად ასურები ხევსურები, სურფსა, იგივე სუფსა, მდინარე და სურები სოფელი გურიაში და საქართველოს ცენტრში ხაშური და სურამი ერთი ძირის მატარებელია, რომელსაც ლაზური ენა გადმოგცემს როგორც გაერთიანებას. ეს გაერთიანება იყო შეიძლება ადამიანებისაც და თქვათ არა ადამიანებისაც, ასე რომ ვთქვათ რა. აი ეს პასუხი და ასეთი. დავამატებ თუ შეიძლება. აი უპირველეს ყოვლისა ურთან დაკავშირებით სულხან საბას უწერია, რომ ური ეს არის ზეციური მცველი. აქედან გამომდინარე, შეროდესაც ური ხარ და თუნდაც შუმერის ურის ქალაქის სახელი ფაქტობრივად უკვე იშიფრება ისე, რომ იქ ცხოვრობდნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც ღვთაებრიობას იცავდნენ, ასე ვთქვათ, აი ღვთაებრივი კანონები იქნებოდა თუ რაც იქნებოდა, ისინი აი ამ წესების დამცველები იყვნენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, დიდი მნიშვნელობის მქონე ფაქტია. ეხლა რაც შეეხება სურს, სურ მნიშვნელობით იგივე არის ფაქტობრივად რაც დუქ. ხო, ანუ ეს დუქ ჩვენ შუმერულში გვაქვს დუქით როგორც საჩუქარი, მაგრამ ამავე დროს შუმერულში გარკვეული არ იყო კარგად იქ უიყო თუ ოიყო, უпростоრად უსწრებდნენ და უნდა ყოფილიყო წესით და სინამდვილეში ეს დუქ არის ჩვენი დოქ. ჩვენი დოქი და სურა უკვე ერთი და იგივე ჭურჭელია ფაქტობრივად, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ჩვენ ამით მივდივართ მარდუქამდე. და მარდუქი ეს გახდავთ უდიდესი აქადველი ღვთაება, რომელსაც შემდეგ უკვე მთელი ბაბილონის ეპოქიდან მოყოლებული ყველა ეთაყვანებოდა, მაგრამ აქ ერთს დავამატებდი, ეს გამოკლეული მაქვს, უბრალოდ გამოქვეყნებული არა მაქვს. მარდუქ, ეს დუქ მეორეს კომპონენტი ხო აღმოჩნდა, რომ ყოფილა დოქი, არა, მაგრამ პირველი კომპონენტი მარ, ეს არის ჩვენი მარე, სვანური მარე. ეს
მკვდარი წყლის კაცი და ჩვენ უკვე ჩავდივართ აი ამ წყლის კაცის მეშვეობით ბეროსუსი რომ ამბობდა რომ თევზ კაცმაო მოიტანაო წყლიდან ამოდიოდაო ეს კაციო და იმან მოუტანა ცივილიზაცია შუმერსო ჩვენ ფაქტობრივად უკვე იქ ჩავდივართ ანუ მარდუკი ეს არის იგივე ცივილიზაციის მომტანი ადამიანი და ეს არის ერთ-ერთი სახე უანისა ანუ იგივე ცივილიზაციის მომტანი ის აფქალუებსაც ეძახდნენ მაგათ ცივილიზაციის მომტანი აფქალუს რომლის სახელით სხვათა შორის კიდევ სხვა სახელი იმიტომ რომ მრავალსახიანია მრავალი სახეა და ერთ-ერთი მათგანი ეს გახლავთ სულკალმახი იმიტომ რომ ყველაფერი ერთმანეთში გადადის აი როგორც ჯაჭვი ლამაზად აკინძული ის რო გქონდეს მძივი ხო მარგალიტების აი ასია ყველაფერი ერთმანეთზე გადამული და ამას მოივლით თქვენ თელ შუმერს მოგატარებთ არაჩვეულებრივ ისტორიას გაჩვენებთ თან გაოცებული დარჩები გაგიკვირდება რა გუნისა და ცოდნის პატრონები იყვნენ ჩვენი წინაპრები მოგატარებს მთელ მსოფლიოს და მოგიყვანს ისევ უკან ისევ საქართველოში თქვენ ნებართვით მე სურს დავამატებ ერთ რგოლს კიდევ რომ გადმოვიდეთ თანამედროვე მსოფლიოში სურ და დოკ ნიშნავს წყლის შესაკრებ ადგილს ჭურჭელს მეც ვთქვი რომ გაერთიანებაა და ვიცით რომ ეკლესია ბერძნული სიტყვა და ნიშნავს ერთად ყოფნას შეკრებას საკრებულოს ეკლესია ამას ნიშნავს და ჭურჭელი იგივე ჭურჭე ინგლისურში ეკლესია როგორ გამოითქვის ეს არის church იმათ ჭი არა აი ჭურჭე ინგლის ბრიტანელებისთვის ეს არის ეკლესიის აღნიშნული რომელიც შესაკრებელია იგივე ჭურჭელი იგივე სურა იგივე დოქი ანუ ჩვენ მოვდივართ ადამიანსაც ჭურჭელს ეძახიან რა თქმა უნდა სული ასეა ადამიანის ჭურჭელი იმითოა ჭურჭელად რომ შენ სული უნდა მოგეცეს და მიიღო სული წმინდა ასე რომ ჩვენ დიაპაზონი გვაქვს ძალიან ხანგრძლივი შუმერებიდან დაწყებული ახლა ბატონიგიას შესანიშნავად ფლობს ამ ინფორმაციებს და თანამედროვეც კაცო ინგლისურ ენაში თქვენ ნახავთ ქართველური ენებიდან მეგრულიდან განსაკუთრებით და სვანურიდან და ქართველიდანაც იმდენს ნახავთ რომ შეიძლება ინგლისური ისწავლო ადამიანს სხვანაირად იმ წესებით არა რომელიც აგამდე იყო პირდაპირ ქართველური ენებიდან კი ბატონოგია თქვენ როზანებთ დიახ თქვენი აზრი ძალიან საინტერესოა ამ კუთხით ამას თქვენ ძალიან კარგად ჩამოაყალიბებთ ორივეს უბრალოდ მე მინდა რომ ისევ დაუბრუნდეთ ჩემ თემას. სანამ შენ თემას დაუბრუნდები, ერთი მინდა გითხრათ. ხევსურეთში იყო, თქვენ თქვით, ღვთის ცისმცველები. იყო იახსარი, კოპალა, ირქუში, ღვთისშვილები. კი ბატონო. რას ნიშნავს ეს? თქვენ ერთხელ შემეკითხეთ, იცით რა არის სიტყვები, რომლებიც არის კოდები და რომლებსაც აქვთ თავისი გახსნის დრო. თუნებას მომცემთ ამაზე არ გიპასუხებთ. ეხლა და მოვადრო და ალბათ მაგაზეც ვისაუბრებთ, იმიტომ რომ მაგას რომ მიტყვი მე კიდე ისეთი რაღაც უნდა თქვა, რომელსაც აი ლოგიკურად მოითხოვს და ის ძალიან სათუთი ინფორმაცია. მოდით გავჩერდები და დოგს დაუბრუნდები თუ შეიძლება. სულ ერთი წუთი. ხო თქვა, სურა და დოგი ხო დავაკავშირეთ. აი ეს ნიშანი, აი ეს გრაფემა, ეს არის ქართული ასომთავრული ყელიანი დონი. როდესაც ეგ არის დოქი. ანუ იგივე ქვევრი. არა, ქვევრი არ არის. ქვევრს გავს აშკარად ხო? რა ვიცი, ესე იგი კარგად ვერ გამოვჭერი მრგვალად. როდესაც არ ვიცი, მოდი ამას დავხურავ. როდესაც აი ასეთგანან აი ბარელიეფებს ნახავთ ქანდაკებებს შუმერებით განან აი ასე შეიძლება იყოს ღვთაება შეიძლება იყოს მეფე და აი ასე უკავიათ ეს დოქი ოღონდ წელის სიმაღლეზე ეს არის ეგრეთ წოდებული ჩქეფარე ლარნაკი აქედან გადმოდის ორი უზარმაზარი წყლის ნაკადი რომელსაც უწოდებენ სიცოცხლის ნაკადს სიცოცხლის წყაროს და ეს სიცოცხლის წყარო მომდინარეობს ჩვენი ქართული ასომთავრული ყელიანი დონიდან. საქმე იმაშია, რომ ყელიანი დონი თუ ასტრონომიულად უნდა გაიშიფროს და ეს სიმბოლოები ძალიან ბევრი გაქვს შუმერში, უბრალოდ ჩვენ დრო არ გვაქვს ალბათ ხო, რომ ეს უზარმაზარი თემა გავშალოთ. აი ეს ჰორიზონტალური ხაზი გახლავთ ეკლიპტიკაზე მოძრაობის უმაღლესი წერტილი.
და ქართულ ასომთავრულ დონში როგორც ხედავთ ჯერ მზეს ანუ წრეს ტანს არ მიუღწევია ჰორიზონტალური მაქსიმუმისთვის ანუ ჯერ ზაფხულის ბუნიობა არ დამდგარა რაც იმას ნიშნავს რომ ჯერ აღდგომამდე ანუ ქართველი ერის აღდგომამდე ქართული ანბანის აღდგომამდე ჯერ კიდევ დარჩენილია დრო მაგრამ ეს დრო როგორც ამას ყელის სიგრძე გვიჩვენებს ძალიან მცირეა და სანამ აი ეს მზე მივა აი ამ ჰორიზონტალურ მაქსიმალურ წერტილამდე ანუ თავის აღდგომას როდესაც მიაღწევს რაც კი მასში ჩადებულია დაკოდირებული ინფორმაცია ეს სულ ყველაფერი უნდა ამოვიდეს რა თქმა უნდა ზევით წინააღმდეგ შემთხვევაში ეს მზე მაქსიმალურ წერტილს ანუ ნაბუნიობას ვერ მიაღწევს და კიდევ ერთი რამ ქართულ ასომთავრულ დონთან დაკავშირებით და შევჩერდები შემდეგ აი ესეც ქართული ასომთავრული დონი გახლავთ ოღონდ ეს არის ქართული ასომთავრული უყელო დონი მას ყელი არ აქვს ჰორიზონტალური აი ეს ხაზი პირდაპირ ზის წრეზე ეს იმას ნიშნავს რომ ეს არის ზაფხულის ნაბუნიობის პერიოდი აქედან გამომდინარე იგი გვიჩვენებს ასევე მზის მოძრაობას ეკლიპტიკაზე თუ ეს არის მზის უმაღლეს წერტილზე მიღწევის გრაფება მე თუ ამას ამოვატრიალებ ხო მაშინ ეს ჰორიზონტალური ხაზი მოხდება ქვევით და მე უკვე ვიქნები ზამთრის ნაბუნიობაში. ანუ აი ესე მარტივად, ფაქტობრივად მთელ ნახევარ წელიწადს გავდივართ და მეტიც თუ მე ეხლა ამას დავიჭერ ისე როგორც შუმერებს ეჭირათ და აი გვერდულად აი ასე ეს უკვე იმას ნიშნავს რომ მე ვარ გაზაფხულის დღეღამსწორობაზე. გაზაფხულის დღეღამსწორობიდან ადის მერე ზევით, მერე ჩამოდის ესე იგი და შემოდგომის კი ბატონო, ანუ რისი თქმა მინდა, ეს უმარტივესი გრაფება მოიცავს საოცრად დიდ ასტრონომიულ ინფორმაციას, ეთნოლოგიურ ინფორმაციას უკაცრავად და ამავე დროს ანბანურ ინფორმაციასაც. ეს თუ არ ამოვიდა და არ გაიხსნა, აი ეს არასოდეს არ მიაღწევს თავის დონეს და ერთსაც დავამატებ, ქართულ ასომთავრულ ამბაში ყველა ასონიშანი მოძრაობს. ყველა ასონიშანი შეგიძლიათ ამოძრაოთ ეკლიპტიკაზე და რა თქმა უნდა იგი თავის მნიშვნელობებს იძენს ამაზე უკვე ალბათ აღარ ვისაუბრებ ძალიან რატო არა ისაუბრეთ როგორ აბა ის შესახებ რა ვიცი აბა ასე მგონია დროს ვართ მასწავლე მაგრამ აი ეს ასტრონომიული ინფორმაცია უაღრესად მნიშვნელოვანი გახლავთ იმიტომ რომ აი ამას როდესაც ასე უჭირავთ ხო შუმერებს ეს სიმბოლო ეს გახლავთ ძალიან დიდი ხნის სიმბოლო იგი ყველაზე ძველი ცილინდრის ანაბეჭდი რომელიც მე მაქვს 5000 წლით არის გასაზღვრული აქედან გამომდინარე და მე მოდის რა თქმა უნდა იგი ხმარებაში იყო 3000 სიმბოლოზე მაქვს საუბარი 3000 წლის განმავლობაში ახლა თქვენ წარმოიდგინეთ 3000 წლის კიდევაც უფრო მეტი აი სადღაცას ასირიულ პერიოდამდეც მოვიდა და მე ხა კითხვა მაქვს აი ამ დროის განმავლობაში რამდენიმე ათასეული წლის განმავლობაში აი ამ სიმბოლოს თავისი სახელი არ ერქვა ასირიოლოგები მას უწოდებენ ჯოხსა და რგოლს ანუ ზუსტად იმას აღწერენ რასაც ისინი ხედავენ მე მაქვს შეკითხვა შეიძლება თუ არა რომ სიმბოლო რომელიც უკავიათ ღვთაებებს უკავიათ მეფეებს შეიძლება მას სახელი არ ქონდეს და ერქოს ჯოხი და რგოლი ეს ხომ წარმოუდგენელია ჯოხი და რგოლი თუინშია მაგას ეგრეწოდი ხო აქედან გამომდინარე არ ვიცი რამდენად გასახსენებელია ეს მომენტი 2005 წელს ეს ეკლიპტიკაზე მოძრაობის ასტრონომია აი ამ ჯოხისა და რგოლის წარმოადგინეთ ჩიკაგოში რაის ეგრეთ ასირიოლოგთა
ასერიოლოგთა საერთაშორისო კონგრესზე. ხო და ეგ იყო რაღაცა მეოთხედ გავდიოდი ამ კონგრესზე და ცოტა ისე ვიყავია, ხო იცით, აი დიდი სახელების წინაშე ცოტა უფრო მორიდებულად ხარ და როდესაც მე მოხსენება ჩავატარე, იქ ესწრებოდა მოდერატორად იყო იქ ქალბატონი სტეფანი დელი, რომელიც ოქსფორდის უნივერსიტეტში კითხულობდა ასერიოლოგიაში ლექციებს და არის ერთ-ერთი წამყვანი ასერიოლოგი, ამჟამად პენსიაზეა, მაგრამ არაჩვეულებრივი სპეციალისტი გახლავდა და იმას მიყავდა ეს ლექცია და როდესაც დავამთავრე მე მოხსენება, მაშინ თქვა ამ ქალბატონმა დელიმ, არც კი შეეკითხა ჯერ ვინმეს აი შეკითხვები ხომ არ გაქვთ რაღაცა და ინგლისურად პირდაპირ თქვა ძალიან thank you very much for this ingenious lecture. აი ასეთი გენიალური წარდგენისათვისო. აი ასე იყო ამ ჩვენი ძალიან დიდი მადლობა იმიტომ რა აი ეს თქვენი ჯოხისა და გვარი ძალიან საინტერესოა ბურთი და ჯოხი რა სიზავთ რიქტაფელ ეგ მოდის იცით ცოდნის არქონისაგან. აქ შეიძლება დავინახოთ დადებითიც და უარყოფითიც. ისინი სახელს არ არქმევენ, მე დასავლეთის მეცნიერებზე ვამბობ, არამედ აღწერენ და ამით ამბობენ, რომ ჩვენ არ ვიცით სინამდვილეში ამას რა ქვია. მაგრამ ეს ვისაც არ უნდა უთხრა ჯოხი და რგოლი, ყველა მეცის ეს რა არის, რომ ჯოხს და რგოლი მიუმატო, მორჩა და გათავდა, მაგრამ რა დგას იმის უკან, ხო? რა თქმა უნდა მათ არიცია. ანუ ისინი აღიარებენ იმით თქმით, რომ ეს არის ჯოხი და რგოლი, აღწერით იქ. სახელზე შეიძლება ვთქვა? კი, როგორ არა, რა თქმა უნდა. თქვენი წიგნიდან ხალბატონო კი, რა თქმა უნდა. გადმოვალ ეგვიპტეში. კი ბატონო, ბატონო მალხას. აი ესეთი ფორმის ეგვიპტეში იეროგლიფები წერია, ოღონდ იქ რგოლი არ არის, იქ არის წაგრძელებულია. ასეთი ფორმა. და იქ ფარავნების სახელებია. კი ბატონო, დღეს უყურებდი ზუსტად ყველას. ხო, იქ სახელი აი ამ ყველაფერს ჯოხს და რგოლს ქვია შენ. კი. შენ ნიშნავს შენ ღმერთს რომ მიმართავ, ის სიტყვა არის. აი ურში თუ არის ცენტრალური ადგილი რომელიც იყო, როგორც კაირო იყო მზისა, ასევე ური იყო მთვარისა. იქ იყო დიდი სარიტუალო სასახლე, მოკლედ ეკლესია რო დავარქვა ახლა ჩვენ ჩვენებურად, იმას ერქვა სინ. ეს უკვე მეგრულად არის შენ. ეგვიპტეში ერქვა შენ. ამაში წერებოდნენ ფარაონები და ეს შემთხვევით არ ხდება. ნაცვალსახელების მთელი სისტემა მუშაობს ამ ცივილიზაციებში, რომელიც არის მეგრული, ქართული და სვანური. ой, დავამატებ თუ შეიძლება. უკაცრავად რა ვიცი. ბატონი გია დაგვჭა ის. ამაში გარემ რომანეობა. მე დღეს დოკუმენტები წამოვიღე რომ ტელემაღურებს თორე ეს ყველაფერი ბეკარ გადვიცი ჩემთვის არაფერს კი ახლა 30 წუთი დაგვრჩა და მაგას სუშენ დაგითმო. აი დაამთავრო ბალებ ქალბატონო. ხო, ეს აი ამ ნიშანთან დაკავშირებით მაშინ დაუბრუნდები. დიდი მადლობა ბატონ დავითს რომ შემახსენა. კი, ეგვიპტეში არის ასეთი მას უწოდებენ მას ორი სახელი აქვს. ერთი არის შნვ და საიდანაც შემდეგ უკვე მოდის გახმოვანება შენ ზუსტად და მეორე არის ხტმ და ეს ხტმ გახმოვანებული აქვს ეგვიპტელებს როგორც ხეტმ, მაგრამ სინამდვილეში ეს მოდის ხატმა. ანუ ეს არის ხატი მზის ეკლიპტიკაზე მოძრაობის. მისი ასტრონომიული ინფორმაცია ფაქტობრივად ჩადებული არის გრაფიკაში, რომელიც არის აი ამ ასტრონომიული მოძრაობის ხატი. და კიდევ ერთ რამეს ვიტყოდი. პირველი აი ეს კარტოში, რაც ბატონმა დავითმა ახსენა, პირველად კარტოში იყო მრგვალი და მრგვალი იყო იგი ეგვიპტური ცივილიზაციის დასაწყისში, როდესაც მეფეთა სახელები იყო შედარებით უფრო მოკლე და ეტეოდა ამაში, მაგრამ თანდათანობით თქვენ მოგეხსენებათ, რომ მეფეთა სახელები უზარმაზარია, გრძელი, ეს წინადადებებია, უფრო სწორად რაღაცნაირად შემოკლებული, ხო? და თხსვაში გადატანილი და ეს სახელების რაოდენობა რომ მიემატა, დაიწყეს ამისი დაგრძელება თანდათანობით და აი ეს მიიღეს აი ესეთი არაჩვეულებრივად ლამაზი აი ეს რომ დააგრძელოთ ახლა ზუსტად მაგას ელიფსზე მიიღებ ზუსტად ბევრს მიიღებ კარტუშს მიიღებ ეგრე მაგრამ ბევრი რა არის აბა ეგ არის იქნება ეგეც მაგათი იქნება
თავის ხობს ამ ასეთი აქვს ზუსტად თქოს ორი შენიშნეთ ეგ ამბობ შემთხვევით არ არის ყველაფერი მე როგორც ცნობილი ბოქეი ფერა და ხო, აი ამაზეც უნდა ვთქვა მაშინ იმაზე რა ქვია, ეგვიპტელებთან. ეგვიპტელებს აქვთ ისინი იეროგლიფები, ცალკე ჯგუფი არის საამშენებლო იეროგლიფები. ანუ მასში შეტანილია ისეთი, მოდით ვიტყვი გრაფემები, რომლებიც მშენებლობისათვის საჭირო სხვადასხვა საგნებს აღწერენ. და იქ თქვენ გაქვთ ზუსტად ქართული ასომთავრული ხარი, აი ამის გარეშე რა თქმა უნდა, ხო? აი ასე დავიჭერ. ქართული ასომთავრული ხარი, რომელიც წარმოადგენს საყრდენს, მას საყრდენი ქვია და ეს მართლაც გამოიყენებოდა. ანუ ქართული ასომთავრული ხარი მართლაც საყრდენივით არის, მასზე შეგიძლიათ დააყრდნოთ ნებისმიერი შენობა და თუ ნახოთ არქიტექტურაში დიახ არის ასეთი ფორმები, საყრდენები გამოყენებული. ანუ ეგვიპტურ იეროგლიფიკაში პირდაპირ ესე იგი კარტოში ჩვენია სადაც მეფეთა სახელები ეწერა მისი პირველი ვარიანტის მეორე ვარიანტის მშენებლობის ერთ-ერთი ასე ვთქვათ იეროგლიფიც ჩვენია და სხვათა შორის ეგვიპტის ძველი ერთ-ერთი სახელი რომელიც იყო რომელიც ჟღერს როგორც კმტ ასევე მოდის ჩვენი ქართულიდან რაც კუმეც ნიშნავს ანუ შავს და შავმიწანია და მივდივართ ისევ შავთან აი ბატონმა დავითმა იცით რა უზარმაზარი საიდუმლოება გვიდეს ეს ფასტელი მაყურებლებო არ გეგონოთ რომ რაღაცა მოგონილია მეცნიერულად არის ყველაფერი აი ტექსტში ჩამოყალიბებული ქართულ შუმერულ ეგვიპტური ლინგვა კულტუროლოგიაში კარგად ჩანს ეს ყველაფერი და ხოთა შორის აქ კარგად იკითხება იმ ცივილიზაციის კვალი რომელიც ცივილიზაციაზე ჩვენ საუბრობთ უღრმეს მადლობას მოგიხდით ჩვენ წერს ზოია ნოზაძე და ისტორიაში და არქეოლოგიაში განსაკუთრებით ენათ მეცნიერებაში იმდენი სიახლეა თანაც ისეთი გასაოცარი რომ საქართველოს და მსოფლიო ისტორიის უძველესი პერიოდი ხელახლა უნდა დაიწეროს ამ ფაქტების გათვალისწინებით. მე აბსოლუტურად ვეთანხმები ალბათ ზოიას გეთანხმებით და დარწმუნებული ვარ ხო მართლა ამირანიანი ეს საოცარი აღმოჩენაა მსოფლიო ისტორიაში ჩვენ გვასწავლდნენ რომ იგი იყო ქართული მითოსი, ეპოსი და ასე შემდეგ. მაგრამ ახლა აღმოჩნდა რომ ეს არის პირველი საღვთო თქმულება. დედაცაზე მოვლენილი ღმერთკაცის შესახებ თქვენაზე ხართ ეს რა აღმოჩენაა. აი რატომ გვებძვიან ასეთი გავეშებით, მაგრამ არ აუცობს ამასაც გაუძლებთ. ბატონო მახასა ეს წიგნი სადაც არის ამირანიანი განხილული სრულიად განსხვავებული კუთხით. როგორ ჩადის იგი სხვა სიძველეებში? სხვათა შორის ეხლა როგორ დაემთხვა, ხო? ჩვენ ხო ფილმებს ვაკეთებთ, დოკუმენტურ ფილმებს ვაკეთებთ, ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით. საქართველოს ისტორიის გაკვეთილებს ვაკეთებთ. ეხლა დავითის ხსენება იყო, სხვათა შორის ჩვენი რადიოს დაბადების დღე იყო 6 წლის იუბილე შესრულდა და ამ დღეს 8 თებერვალს და დავით აღმაშენებელზე გავაკეთეთ, ეხლა 7 სერია გავუშვით ესე. კი ბატონო და ჩვენი გადაცემის მერე ჯერ შეხრაზადა იქნება მერე დავით აღმაშენებელის სერია იქნება შემდგომი და რა მინდა ვთქვა რომ ესე იგი ჩვენი თემა რა არის შემდგომი ანუ თემის განვითარება დავიწყეთ მითოლოგიაზე გვინდა რომ იგივე შევქრათ ქართული მითოლოგია ამირანით ვიწყებთ რა თქმა უნდა შემდეგ ეს ხევსური პირქუშები და ღვთისმშვილებზე გვინდა და ასე შემდეგ. და ასევე წმინდანებზე გვინდა რომ გავაკეთოთ. ჯერ ქართველებზე და შემდეგ მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ასე რომ ესეც აი კარგი წიგნია და ძალიან საინტერესო იქნება ამის გაცნობა. კიდევ ერთი საოცრება გამაცნობთ. ქალბატონიანის წიგნებიდან ამირანიანი. კი ბატონო. ალბათ რეზიუმესავით რო გავუკეთოთ. ხო, რეზიუმეზე და სხვა მომავალში შეიძლება საუბარი ხალხო. 4 წუთი გვაქვს დარჩენილი და მე ვიტყვი მაშინ ქალბატონიანას დრო თუ არა. მაშინ მე თქვენებოთ თუ დავათის სტელაზე რო თხოვ ვაჩვენო. კი ბატონო. პროდიუსერს მთხოვოთ რომ დავათის გვაჩვენოს დავათის სტელის სურათი. დავათის სტელა გვაჩვენეთ თუ შეიძლება. 5-10 წამი კი ბატონო გავძელავთ. ხო. კიდევ ერთი დიდი აღმოჩენა რომელიც ჩემთვის ცნობილი გახდა ქალბატონი ანას შრომებიდან ეს შეეხება თევზის კულტს ცივილიზაციის მთელ ისტორიაში და ამაზე ქალბატონი ანა ალბათ მომავალში სხვა გადაცემებში ისაუბრებს. ვერ გადაიტვირთება. არა უშავს, არ არის პრობლემა.
ხო და ეს დავათის სტელაზე ანბანიაზე წერია, იმას თევზის ფორმა გააჩნია, რომელიც აქამდე არავის არ შეუმჩნევია და ეს თევზი ყოფილა უზარმაზარი სიმბოლიკა მთელ ცივილიზაციურ ისტორიაში ვთქვა და ეს ალბათ მომავალში ქალბატონო თქვენ ამას წარმოადგენთ, როცა იქნება საშუალება. კიდევ რა მინდა ვთქვა ბატონო მალხაზ. ჩვენ ახევრის წინ ნიკორწმინდელი ეპისკოპოსის მეუფე ვახტანგის კუთხევით მე და ჩემი მეგობარი მიხეილ ანდღულაძე გავხდით რაჭაში და მიხეილ ანდღულაძე ცნობილი ადამიანია საზოგადოებისთვის მისი საშუალებით დაფუძნდა 10 წლის წინ კოალიცია ერთსულოვნება იქ შედიოდა 200 არასამთავრობო ორგანიზაცია და ძალიან ბევრი საინტერესო საქმე გაკეთდა და ჩვენ ერთად ვიყავით და მეუფესთან ყოფნის გარდა ჩვენ იქ ასევე მოვინახულებთ შესანიშნავი კაცია ბატონი ილია კენჭაძე მასთან სახლში ახალი არქეოლოგიური არტეფაქტები რომლებიც რამოდენიმე 1000 წელს ითვლის და აი მართლაც რომ აი ქვევრი ბრძანე თქვენ და 8000 წელს წინანდელი ქვევრი იქ რომ ჩატარდეს არქეოლოგიური კვლევა-ძიება ამბროლაუშთან არ ჩატარებულა არც ერთხელ არქეოლოგიური კვლევა-ძიება მე მგონი გამონაკლისია საქართველოს რაიონებიდან რა ჩვენ შეიძლება კიდევ ახალი რამ შევიძინოთ უკვე მატერიალური სახით რომ ეს 1000 წლეულები ჩვენთვის უზარმაზარ ინფორმაციას შეიცავს და გარდა ონში ღებს ჩატარებული ბრილში ჩატარებული შედეგებისა ჩვენ ამბროლაუში შეიძლება იგივე აი დავათის სტელა აი დავათი ქალბატონო ბრძანეთ რა ერთი ვთქვა თქვენ ვთქვა ახლა მე როგორ ვილაპარაკო გაარდო დავათის სტელა გადაცემას ვერ გადავაცე ხო არა ნახევარწუთი შეიძლება საკმარისი იყოს ხო კარგით მე ვიტყვი იმას რომ თევზის სიმბოლიკა მომდინარეობს ისევ ზედაპალეოლითიდან და ისევ იმ ქალისა და ირმის კომპოზიციიდან და იგი მოდის გადის შუმერში მერე იქ თევზკაცის სახის ფორმას ღებულობს მერე მანამდე კიდევ ვეშაპოიდების ფორმას ღებულობს და ასე შემდეგ მოკლედ თევზის სიმბოლო სულ თან ზდებს რომელიც ქრისტეს სიმბოლოა კი ბატონო გეთახმები და ქრისტეს სიმბოლო თანაც როგორ არის თევზი ის აუცილებლად უნდა იყოს თავით ზევით ვერტიკალურად ანუ მისი აღდგომა ეს ესქატოლოგიური პრინციპია ფაქტობრივად თევზის ფორმაში ჩადებული როდესაც თევზი თავით ვერტიკალურად ზევით არის მაგრამ შუმერში ჩვენ გვაქვს სხვადასხვა პოზიციები თევზისა როდესაც იგი არის მდინარის საწინააღმდეგოდ მაგალითად მიცურავს ჰაერში მიცურავს ან კიდევ სულ სხვა მიმართულებით მიდის ანუ თევზს არ მიეწერება თევზისათვის დამახასიათებელი მოძრაობა იგი სულ სხვანაირია იგი ხან ფრინავს ხან ესე იგი თავით არის დარჭობილი სადღაცას და ასე შემდეგ აქედან გამომდინარე როდესაც ჩვენ ვიცით რომ ქრისტეს სიმბოლო ერთ-ერთი გახლავთ თევზი და თანაც ვერტიკალურად თავით ამართული თევზი ეს უკვე იმას გვეუბნება რომ თევზის პოზიციას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა მე ზუსტად ეს გავაკეთე პალეოლითიდან მოყოლებული განვიხილე შემდეგ უკვე თევზის პოზიციები კაცობრიობისა და ცივილიზაციის განვითარების სხვადასხვა ეტაპებზე და ვაჩვენე რომ დავათის სტელა და ერთ-ერთი ადრედინასტიური საბეჭდავის ინტალიოზე ამოტვიფრული თევზი უნისონში გვიყვებიან ქართული ასომთავრული ანბანის დედამიწაზე დაშვებას მის აქ არსებობას და ყოფნას და მის აღმასვლას ანუ მის აღდგენას როდესაც იგი უნდა აღდგეს მკვდრეთით ანუ უნდა გაცხადდეს იოანე ზოსიმეს დიდება ქართულისა სენაი დღემდე მეორედ მოსვლისა მისი კი ბატონო ზუსტად ეგ არის ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ ადრე დინასტიურ ეპოქაში ეს არის ძველი წელთა აღრიცხვის 2900 წელი ადრე დინასტიური პირველი აი იქ აღბეჭდილი სცენა ძალიან ბევრს გვეუბნება ფაქტობრივად ეს არის დამატება დავათის სტელისა ეს ორი კომპოზიცია თევზისა ჩვენ მთლიანად ქართული ასომთავრული ანბანის ისტორიას გვიყვება ზეციდან ქვევით ჩამოსვლის შემდეგ დედამიწაზე ყოფნის და მის აუცილებელ აღდგომას ამაზე ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი თემაა ძალიან სპეციალური გადაცემა ხო იმიტომ რომ უზარმაზარ ინფორმაციას მოიცავს და რა თქმა უნდა ამას სჭირდება ასევე ვიზუალური მხარდაჭერა რომელიც
სამწუხაროდ მე ვერ შევასრულე ისე როგორც შემდეგ საჭირო იყო. გადაცემისთვის მოვახერხებთ. დასრულდა ჩვენი გადაცემა. ყველას უღრმეს მადლობას მოგიხდით. გამოვაცხადებ ინტერაქტივის შედეგებს. გთხოვთ მიკარნახოთ ტელევიზიაში რა ხდება. მიგარნახეთ. 1177 ზარია შემოსული ტელევიზიაში. შედეგი არის საბჭოთა კავშირი დაადანაშაულა 7%-მა, 2%-მა მიჭირს პასუხის გაცემა და 91-ად დასავლეთის ცივილიზაცია დაადანაშაულა. საბჭოთა კავშირმა დაგვაზარდა. საბჭოთა კავშირმა ხრუშჩოვის შემდეგ ფაქტიურად გაანადგურა და ჩემი აზრით ცოტა არასწორი შედეგია, არ ვიცი რა. რატო აქ ესეთი განწყობა ჩვენს მაყურებელს არ ვიცი. და აქ YouTube-ში ვნახავ ეხლა შედეგებს, როგორი მდგომარეობაა, კაცრავად. ცოტა გამოსული აქ 3000 წელი არა 4000 წელზე ვლამბობთ ქართული და გასწორდება ალბათ YouTube-ზე. დასავლური ცივილიზაცია დაადანაშაულა 64%-მა YouTube-ში. 15%-მა თქვა მიჭირს პასუხის გაცემა და 22%-მა თქვა რომ საბჭოთა კავშირია დამნაშავეო. აი თაობების საკითხია ეს ახლა ახალგაზრდა არისიან საბჭოთა კავშირი მას უშურებოდა საქართველოს და ეს მაგის გამოძახილი უნდა იყოს ალბათ რა. მე საბჭოთა კავშირს დავაჭირე, იმიტომ რომ მე ვიცი რომ აი ეს მოყოლებული რომ დაიწყო ამოთხრა და განადგურება. ხუშოვი და სუსლოვი კიდე. კი ბატონო სუსლოვის ზემოდან დაემატა, რა თქმა უნდა. არაუშავს საზოგადოებაც უფრო გაცნობიერდება ამ ყველაფერში და მე დარწმუნებით მიმაჩნია რომ ჩვენ რო დაგვეყენებინა მეორე ინტერაქტივი შეიტანოს თუ არა ხელისუფლებამ ქართული ცივილიზაცია ზოგადად ესეთი სწავლება სკოლაში დარწმუნებული ვარ 100% მხარს დაუჭერდა და ესეც იქნება. და ქართული ასომთავრული. ქართული ასომთავრული რა თქმა უნდა ეხლა ეგ არის ფიზიკაც, მათემატიკაც, ქიმიაც, გეოგრაფიაც, ალგებრაც, რა ვიცი, ასტრონომიაც, ასტროგრაფიაც და რა ვიცი, ყველაფერია ერთად აღებული. ჩვენ ამითი დავასრულეთ დღევანდელი გადაცემა. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი გადაცემის შემდეგ დაიწყება შეჰრაზადას თავგადასავალი, რომელსაც ჩვენი პატარები უყურებენ და უფროსებიც არაკლებენ ყურებას, საკმაოდ დიდი რეიტინგი აქვს ამ მულტიპლიკაციურ სერიალს, ხოლო შემდეგ დავით აღმაშენებელი საქართველოს ისტორიის გაკვეთილების შემდგომი სერია იქნება, ხოლო შემდეგ ფიროსმანის მხატვრული ფილმი, რომელიც გიორგი შენგელაიამ მართლაც საუცხოოდ გადაიღო. და ხვალ კი მე ჯერ 11-ის ნახევარზე საუბრებით დაგიბრუნდებით მერაბონიანთან ერთად სულიერებაზე და ფსიქოლოგიაზე, ხოლო შემდგომ 12 საათზე ქალბატონ თამარ კიკნაძესთან ერთად შემოგთავაზებ რეალურ პოლიტიკას. მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან იყავით. ახსოვდეთ, რომ ჩვენ თქვენთვის მუშაობთ და საქართველოს სიყვარულით გემშვიდობებით ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით. მადლობა. ფიქრობს ხალხი, რას ამბობენ პოლიტიკოსები და რა ხდება სინამდვილეში, როგორია